ვერ გამზადდა. ახლო ნახეთ. მთელი ქონი გადნა. და ეს წესით უნდა გადმოვწუროთ, მაგრამ ეს მთლიან რო ჩავკბით. რადგანაც ბატონო დავით. ხო, რადგანაც. ჩვენ ზამთრისთვის გვინდა რამე რა შევაგროვოთ? მიდი იქიდან მოვარ და რეზინები მომიტანე სპეციალური ამის ხელის მოსაკითი. რახან ეს არ გვჭირდება ქონი, ქონს აქ სადმე დავასხავ და ცა რა იქნა კაცო ის? აი აქ მაქვს. ქონს სადმე დავასხავ, მერე ძაღლებიან რაღაცა ცხოველები შეჭამენ. მოკლედ ქონი რო დაასხა რა რანაირად ამას გადავწურავ ეხლა რა. ნახეთ. ჩვენ ჭკვიანები ვართ. ესეთი ცხელია? ესე ცხელი კი არა, სასწაულად ცხელია. ყვავილი რომ მივჟირო დაწვავ. ოჰოჰოჰოჰო. ეს არ არის ბუნების დაბინძურება და მანქანის ზეთი და ასე შემდეგ. ეს არის, ჩვეულებრივი ორგანული ნივთიერება. ესეთი ცხელია? ხე ახლო არ მიხვიდე ცხელი. არა, მე არ მინდა. აი ეს. მე წავალ საერთოდ. აა, ჩემი კოზი. ეს უნდა ეხლა მოვრაწო როგორღაც. მორაო? ცა? ეხლა მაღალი ცეცხლი.